ეს აბრეშუმის ყოფილი ფაბრიკაა. შენობის ოფიციალური მესაკუთრე ჯგუფი ქართოს შვილობილი კომპანია, ლიზინგ 21-ია. ქართოს მფლობელი ბიძინა ივანიშვილი. შენობა, რომლის მესაკუთრეც ივანიშვილი 2003 წლიდან გახდა, ასე გამოიყურება. მიუხედავად იმისა, რომ ყოფილი ფაბრიკა ნგრევის პირასაა, აქ არსებული ფართების ნაწილი ბიზნესმენს გაქირავებული აქვს. ჩვენ აქ მუშაობთ. ჩვენ აქ ნაკირავებს ვხდებით. რო ისიაში? ივანიშვილის. შენობის მეორე ნაწილზე ხარაჩოებია მიდგმული. ეს სწორედ ის ადგილია, სადაც ბერა ივანიშვილის ხმის ჩამწერი სტუდია მდებარეობს. როცა უნდა შეხება რა? ვისი არის? ივანიშვილის ხარ. აჯ რამდენი მოვიდა, რამდენს ვიმე შეკითხები უნდა, მე ინფორმაცია უნდა მივაწოდო? 2012 წლის შემდეგ ივანიშვილმა საკუთარი ოჯახის წევრების, ახლობლებისა და თანამოაზრეებისთვის აბრეშუმის ფაბრიკის ნაწილ-ნაწილ გადაკეთება დაიწყო. ასე შეიქმნა რუსთაველის თეატრიდან გათავისუფლებული რობერტ სტურუასთვის თეატრის ფართიც, სახელწოდებით ფაბრიკა. რობიკო სტურუა, სანამ ეს არჩევნები და ეს მოხდებოდა, მაქედან დაიწყო უკვე ერთმანეთში ეს ურთიერთობა და რობიკო სტურუა შეპირდა, რომ მე შენ თეატრს შეიქმნა, შეუკრა. ბოლო სართულზე რობერტ სტურუასთვის შექმნილმა დარბაზმა ახალი ფუნქცია ორი კვირის წინ შეიძინა. აქ ახლა გოგა ხაინდრავა მუშაობს. კონკრეტულად რომელ ფილმზე უცნობია, თუმცა მისი დამკვეთი სავარაუდოდ სწორედ ფართის მფლობელი ბიძინა ივანიშვილია. შეიძლება თეატრის ხელმძღვანელი ნახოთ? ახლა ვერ ნახავთ, იმიტომ რომ სურათების გარჩევა და არავის არეგობს პატრონობა. ვინ არის თეატრის ხელმძღვანელი? გოგა ხაინდრავა და თეატრი არ არის. აბა რა არის? როგორ გითხრათ ახლა, გოგა რო აკეთებს ფილმს, არის ცოტა. ანუ დაწყებულია ფილმზე მუშაობა? მე მგონი კი, ეს ორი ბერა. ანუ ბატონმა ბიძინა მისცა ეს ფართი გოგას? ხო. გოგას კი არა კაცო. გოგამ ახლა დაიწყო ერთი ბერა მეტია. იმას. ბატონს დროა სპექტაკლი გააკეთა და მორჩა. ეს ფაბრიკა მე-19 საუკუნეში საფრანგეთიდან საგანგებოდ მოწვეული ჯგუფის ხელმძღვანელობით აშენდა. 1998 წლიდან ფაბრიკა ნაძალადევის რაიონში გადაიტანეს. ამ შენობაში კი მაშინ სამკერვალო სახელოსნო ამირანი გაიხსნა. ფლობელი ავთანდილ ყვარაცხელია იყო. ის ფრეშ ნიუსთან დეტალურად ყვება, როგორ წაართვა ქართულ ჯგუფმა მას ქონება. ამისთვის კი საჭირო მისი დაკავებაც გახდა. მოგვადგა ბანკარტის წარმომადგენლები, ესა 98 წლის ოქტომბერი დაახლოებით. Ну გამესაუბრნენ ახლა, ну ჯერ ვერ ვგებულობდი რა უნდათ, მაგრამ ბოლო-ბოლო მაინც გაიხსნენ და თქვენ თუ მათ აინტერესებდათ ეს ტერიტორია. მეორედ რამოდენიმე დღის შემდეგ მოვიდნენ უკვე ცოტა უფრო მკაცრი ტონი და პირდაპირ გამაფრთხილეს, რომ თუ ამ ტერიტორიას არ ვიტყოდი უარს, მაშინ მე და ჩემს ოჯახსაც შეექმნებოდა პრობლემები, სერიოზული პრობლემები და არ დავკონკრეტებიათ ვინ, მაგრამ ქეოსო ბათუკან სერიოზული ადამიანი დგას. Ну დღეს განმოსახედიდან ეს არის ბიძინა ივანიშვილი. შინა გასახლებთან სამინისტროს მეექვსე გაყოფილება შემოდის და იწყებს ძიებას. აუდიტის შემოწმების დასრულების შემდეგ ყვარაცხელია დააკავეს. ეს 2000 წელს მოხდა. სამ წელიწადში კი ლევან ჩრდილელის უწყებამ შენობა აუქციონზე გაყიდა. გაყიდული შენობა კი ლევან ჩრდილელის ძმამ, გიორგი ჩრდილელმა იყიდა. თავად გიორგი ჩრდილელი მაშინ ქართულ ხელმძღვანელი იყო. 2004 წელს ჩემს მიმართ გამოვიდა გამამართლებელი განაჩენი. მივადექით ბანკ ქართულს. შევხვდი უშუალოდ ჩრდილელს. შემომთავაზა $215,000. თან ხარ გადავხდეთ მიწარი 9000 კვადრატული მეტრი, ცოტათი მეტი. დაახლოებით ესე იგი 10 მილიონის მარტო მიწაა, ხო? 300,000 დარათი იყიდა, $15 მილიონ ქონება. ეხლა გახდება კაცი მილიარდელი, აბა რა იქნება? არაერთი მცდელობის მიუხედავად გიორგი ჩრდილელთან დაკავშირება ვერ შევძელით. მან ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხა. არ დაგხვდა არც თბილავი ამშენი ქარხნის შენობაში, სადაც ის 2013 წლიდან აღმასრულებელ დირექტორად დაინიშნა. გიორგი ჩრდილელი სად ნახო? აქ ჩვენთან არ არის, ხო და ვერ ნახო. მე ვერ ვერაია დაგეველოპარაკი და მე არ არის აქ სამინისტროში არის. რომელ სამინისტროში? ეკონომიკის სამინისტროში. ქართულ ბანკის ყოფილ პრეზიდენტს ვერც ეკონომიკის სამინისტროში შევხვდით. ჩრდილელი? ცოტით. იცი ამ მოსასმელებელ ხარ თუ ესე? როგორ წარმოგიდგენთ, როგორ ვერ დაუკავშირდეთ? არ ვიცი მე, თორე მოგცემ.
ადამიანი, რომელიც უკვე წლებია ამ შენობის ახლოს მუშაობს, იხსენებს, როგორ გაათავისუფლეს დასაქმებული კადრები და როგორ განადგურდა ფაბრიკა. ეს თალკე კიდე იდიოტიზმი იყო, იმიტომ რომ გაყიდეს ყველაფერი თავის ჯარში ჩააბარეს, რაც იყო იქ აპარატურა და ყველაფერი დაჭერეს და გაიტანეს. ძარცვა ფაბრიკა და ხედავ თქვენ, რომ ლურს მანც არ დაუტოვებიათ რა. რის დასაქმებაზეა ლაპარაკი? მარტო ჩემ წარმებაში მუშაობდა 500-ზე მეტი თანამშრომელი და 300-ზე მეტი აქციონერი იყო. ნახევარზე მეტი გარდაიცვალა უკვე შიმშილით. ერთი სამებასთან დგას მისაშენებულ ტაძართან და მათხოვრობს. მათხოვარა ეს კაცი, არავის დამსაქმებელი არ არის. ეს კი ლაგუნავერია, საცურაო აუზი, რომელიც თბილისის ცენტრში მდებარეობს. ესეც ივანიშვილის საკუთრება. დახურულია ერთი წელია. არაფერი არ ვიცით, ახლა როდის გაიხსნება არ ვიცით. არაფერი სამშაბათი არ მიმდინარეობს. არაფერს არ ამობენ, ჯერ არის გაჩერებული. არც რემონტი მიდის და არაფერი. და ვისიაო, რას ამბობენ? ეს ლაგუნავერე ივანიშვილის არის. არ ვიცით. რაიმე სამშაბათი მიმდინარეობს? არაფერი. აბა, რაღაცები შეკეთებას აპირებდნენ და გაიხსნებაო? შემოგვიგო, წავზანდით დაეპატრონესთან და გეტყვით ის. ვინ არის დაეპატრონა? ბიძინა ივანიშვილი. ლაგუნა ვერე წლების მანძილზე არაერთ სპორტულ შეჯიბრებას მასპინძლობდა. ბავშვებს აქ ცურვას ასწავლიდნენ და თბილისელებისთვის გაგრილების ყველაზე ხელმისაწვდომი საშუალებაც იყო. 7 წელზე მეტია აუზი ივანიშვილის საკუთრებაშია. მას აქ ინვესტიცია უნდა ჩაედო და მაღალი სტანდარტების სპორტული კომპლექსი უნდა აეშენებინა. თუმცა პოლიტიკაში მოსვლის და წასვლის შემდეგ ბიზნესმენმა აქედან 120-ზე მეტი თანამშრომელი გაათავისუფლა. აუზი კი გაურკვეველი ვადით დაიხურა. ასეთი სისრული ჩადენ არ შეიძლება. ეს არის ქალაქის, ეს არის არც ივანიშვილის, არც პეტრიაშვილის, არც პავლიაშვილის. ეს უნდა ქალაქს კონდეს და ბავშვებმა უნდა იბანაონ და დამთავრდა. ამას არ ჭირდება არც პოლიტიკა, არც რა ქვია კიდე რაღაცა. მე მინდა აი მაშინ წყალი ჩაიწყოს და ბავშვები ჩაყარონ შიგნით. ერთ-ერთი ვერსიით გმირთა მოედნის ეს ტერიტორია პანორამა თბილისის პროექტის ფარგლებში საცხოვრებელ კვარტლად უნდა იქცეს. თბილისი არ დაუშვებს ამას კორპუსაშენეს. უცნობია, რა ბედი ეწევა ლაგუნა ვერეს, ისევე როგორც ბუნდოვანია თუ როგორ გახდა საქართველოში არსებული ქონების მფლობელი ყოფილი პრემიერ-მინისტრი.